წარმოგიდგენთ ბიზნეს ონლაინს, რომელიც არის საქართველოს ბანკის ბოლო თაობის ინტერნეტ-ბანკი. ბიზნეს ონლაინი აგრძელებს ჩვენი უახლესი ინტერნეტ პროდუქტების ხაზს, რომელიც დავიწყეთ ექსპრეს ონლაინი. ბიზნეს ონლაინის შექმნის იდეა განპირობებული იყო ჩვენი მომხმარებლების მხრიდან განხორციელებული გარკვეული მოთხოვნებით, რადგან ბიზნესის განვითარებასთან ერთად მათ უჩნდებათ მოთხოვნილება ჰქონდეთ უფრო მოქნილი, უფრო მათ მოთხოვნებზე ორიენტირებული და მორგებული ინტერნეტ ბანკი. პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი ეს არის უსაფრთხოება, ანუ დაემატა ავტორიზაციის ორი მეთოდი. თუ კი დაუშვათ ძველ ინტერნეტ ბანკში შესაძლებელი იყო მხოლოდ საიდუმლო გასაღებით ავტორიზაცია, ახალ ინტერნეტ ბანკში შესაძლებელია ესევე DigiPass-ით ავტორიზაცია და ID ბარათით ავტორიზაცია. ბიზნეს ონლაინის მთავარი პლუსი არის ის, რომ მომხმარებელს შეუძლია ინტერნეტ ბანკი მოირგოს თავისთვის. კლიენტისათვის დავამატეთ ისეთი ფუნქციები, როგორიც არ გვქონდა აქამდე და არ მგონია სხვა, ასე ვთქვათ, ამ სერვისში იყოს, ეს არის ბენეფიციარების რეგისტრაცია, ბენეფიციარებისთვის ინვოისების და ხელშეკრულებების ატვირთვა იქვე ამ სერვისში, რომელიც შემდეგში უადვილებთ კლიენტებს გადარიცხვის შესრულებას. ბიზნეს ონლაინზე მუშაობდა საქართველოს ბანკის რამოდენიმე მიმართულება ერთდროულად, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი, არანაკლებ მნიშვნელოვანი მაინც ვალბათ ის არის, რომ ამ პროექტზე მუშაობდა ბანკის მომხმარებელი. რამდენიმე თვის განმავლობაში მათი მხრიდან იყო რეკომენდაციები დაყენებული თუ როგორი ინტერნეტ ბანკი სურდათ რომ ჰქონოდათ იდეალურ შემთხვევაში. ჩვენი მომხმარებლების გამოკითხვის შედეგად და ჩვენი გუნდის მიერ გაკეთებული ანალიზის შედეგად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ჩვენი კორპორატიული მომხმარებლებისათვის ახალი პროდუქტი შეგვეთავაზებინა. ბიზნეს ონლაინი მოგწონს იმიტომ, რომ მან მოგვცა საშუალება მრავალსაფეხურიანი დადასტურებისა თითოეულ ტრანზაქციაზე. ეს გამოწვეული იყო ძირითადად იმით, რომ ჩვენი ერთ-ერთი პარტნიორი არის იმყოფება ამერიკაში და საჭირო იყო მათ მიერ ყოველი ტრანზაქციის დამტკიცება. და ეს ძალიან გაგვიმარტივა ბიზნეს ონლაინმა, ვინაიდან როგორც აქვე იყო საშუალება იმისა, რომ ჩვენ დაგვემოწმებინა, შემდგომი მათ მიერ დამოწმებაც მათ შეეძლოთ განეხორციელებინათ ოფისიდან გაუსვლელად. ყველაზე უმნიშვნელოვანესი რაც მოგვეწონა, ის იყო რომ შეიქმნა პაკეტური გადარიცხვები, სადაც 300-400 გადარიცხვა ხორციელდება, ასე ვთქვათ, ერთი თითის დაჭერით. და ამასთან ერთად ურთიერთკონტროლი, რაც არის იბანის ფორმატსა და მიმღების ანგარიშს შორის. რომ კონტროლის გარეშე თანხა აღარ მიდის და დაცულები ვართ. გვაქვს დაცვა ერთ-ერთი კიდე დაცვის მექანიზმი არის დამატებით ჩადებული და შექმნილი. სამი ძირითადი გამოსხვავებელი ნიშანია, ეს არის მეტი დაცულობა, უფრო სისწრაფე და უფრო მეტი კომფორტი. მომხმარებელს საშუალება აქვს მიიღოს სრული ინფორმაცია საკუთარი პროდუქტების შესახებ, ასევე შეუძლია გაიმარტივოს ძალიან ბევრი თავისი პროცესი, დაუშვათ შექმნას საკუთარი შაბლონები, სწრაფი ბმულები, დაარეგისტრიროს საკუთარი მიმღებები, მათი ინვოისები, კონტრაქტები და ასე შემდეგ. იგი მუშაობს მაქსიმალურ რაოდენობა ინტერნეტ ბრაუზერებზე, არის მარტივი, სწრაფი და ძალიან დაცული. ბიზნეს ონლაინში მომხმარებელს შეუძლია თავისი თანამშრომლებისთვის განსაზღვროს მისთვის სასურველი უფლებები. პროდუქტის ანგარიშების, გადარიცხვების, დოკუმენტების ჭრილში. მათ შორის ბიზნეს ონლაინის პირველი გვერდი შეიცავს სპეციალურ ზონას ფავორიტები, რომელზეც მომხმარებელს შეუძლია დაიყენოს მისთვის ყველაზე სასურველი და ხშირად გამოყენებადი ფუნქციები. ანუ მათ შეუძლიათ თავიანთი პროცესები მართონ ბიზნეს ონლაინის საშუალებით. ეს პროდუქტი შევქმენით ახალი დიზაინით, რაც სრულიად განსხვავდება ძველი ინტერნეტ ბანკის დიზაინისაგან, რომელიც არის უფრო მოქნილი, სწრაფი და თანამედროვე. ეს დიზაინი არ არის უჩვეულო, ეს არის ინტერნეტ ბანკში, ბანკი, სადაც არის ძალიან ბევრი ციფრი, ძალიან ბევრი დიდი მასივი ინფორმაციის და ყველა დიზაინერისთვის გამოწვევა არის, რომ ეს ინფორმაციის მასივი აქციოს ისეთ ვიზუალად, რომელიც ყველასათვის გასაგები და მარტივი აღსაქმელი არის. ბიზნეს ონლაინი არის ის ინტერნეტ ბანკი, რომელსაც ასე ძალიან ელოდით და ეს ნამდვილად ღირდა ამათ. ეს პროდუქტი შექმნილია საერთაშორისო სტანდარტების საფუძველზე, საკმაოდ დაცული სისტემა და დარწმუნებული ვართ, რომ ძალიან მოგეწონებათ.